ფეთების კალთაზე გამობმულო ფერდის ჯანგარო ღვთისპირისაგან დაწყეულილ ვარწილთა ბუდეო ხევს ურეთისთვის მოკაშკა შევიმედის მზეო ლაშარის ყმაო გზა ჩაგიტყდა და გახდი მრუდე უცოს ბილიკებს დღესაც ამჩნევ შენი კვალები რა მოგიშუშებს იმ ჭრილობას იმ დიდი არას გუდანის ხატის მუხლ მოყრილო დიდო მოლოცავო ლოდი ყოფილხარ უცოს ხევის კაცი კი არა შატილის ციხე გიწყალებდა ასე მეგონა გულსარ მოკდებდა დაჯანღული არ ცხევ სურეთი აგისრულებდა ჩანაფიქრდა იმ დიდი მედებს გზას ნათელს ქფენდა იმედიანს ხატნის სულეთის მუცოს კალფებში ჩახვეულო ჯანღის ქულებად ხევსურთ მოისავ ლაშარის თარ მყუდარემ თვარეულ აღელვებულო ალაზანო ხევის ხუხილო როგორ შესთხოვდი გუდანის ხაც მიშველეთ რამე შატილის ციხით გასროლილი ერთი ტყვია ხარ ამ ხევსურეთის მობინადრე ერთი იმედი მუცოს კალთაზე გამობმულო ფერდის ჯანგარო ჯავრე